ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ზვიად სიჭინავა დღეს ზესტაფონის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრაზე საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის პრობლემებსა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. რამდენიმე დღის წინ კლუბის პრეზიდენტმა ილია კოკაიამ ადგილობრივ ხელისუფლებას წერილობით მიმართა, სადაც მან საფეხბურთო კლუბის დაფინანსების შეწყვეტაზე ისაუბრა და ხელისუფლებას გუნდის მომავალზე ზრუნვა სთხოვა. აღნიშნულთან დაკავშირებით ადგილობრივი ხელისუფლება მზად არის როგორც კლუბის პრეზიდენტთან, ასევე ფეხბურთის ფედერაციასთან კონსულტაციები გამართოს, თუმცა კლუბის დაფინანსებასთან დაკავშირებით მათი მოსაზრება ჯერჯერობით უცნობია. Როგორც ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგებელი აცხადებს, ადგილობრივი ბიუჯეტით საფეხბურთო კლუბის დაფინანსება საკმაოდ რთული იქნება. დღესვე ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის გულშემატკივრებს შეხვდა. Ах, შეიძლება გუნდის დაშლასთან დაკავშირებით იმდენ კეთილი საქმე აქვს. ილია კოკაია ზესტაფონში გაკეთებულიო. დავისი მეგონია მაგას. ზესტაფონელ ხალხს მეგონია კიდევ ერთხელ შეხვდით და იმიტომ რომ ზესტაფონში ზესტაფონი ფეხბურთოთ არის განაიათი არსებობს. ზესტაფონში ფეხბურთი იყო ყოველთვის პოპულარული, არის დღეს და უნდა იყოს ხვალეც. ამისათვის ჩვენი შემდეგი ქმედებები დაკავშირებით ამ განცხადებასთან ბატონ კოკაიასი მიმართული იქნება იქეთკენ, რომ აი ეს საქმე წარმატებით გაგრძელდეს. ჩვენ ვილაპარაკეთ და ყველაზე მთავარი სიტყვები, რომელიც თქვა ბატონ მუგზარიმ, ეს რომ ზესტაფონში ფეხბურთი რო არ იყოს, ეს არ შეიძლება და ჩვენც დავკვირდით, რომ გვერდში დაუდგებით, ვიცით რომ ახლა ამ რამდენიმე დღეში უკვე შეიქმნება კომისია, რომელიც შეისწავლის რა პრობლემებია კლუბში.